ვარსკვლავურიომების რეჟისორის ბოლო ფილმი ქართულ კინოთეატრებში მაყურებელი ჯეიჯეი აბრამსის სტრატეგი სიბნელეში ხვალიდან რუსთაველში და აპოლოში იხილავს. 3D ფორმატის მძაფრსიუჟეტიანი ფილმი და ჰოლივუდის ვარსკვლავები ახალ კინოსურათში ნახეთ სალომე შანშეშვილის რეპორტაჟი. Soplios სწუდიადი ემუქრება. Დედამიწაზე კოსმოსური ხომალდი Enterprise ბრუნდება. ხომალდის გუნდი ამჩნევს, რომ გამეფებული ქაოსის ფონზე მათი ორგანიზაციის საქმიანობის პრინციპები რადიკალურად იცვლება. თითქოს მთელ მსოფლიოს მხოლოდ თვით გადარჩენის ინსტინქტი ამოძრავებს. ხომალდის კაპიტანი კირკი გადაწყვეტს თავად ჩაუდგეს სათავეში ბოროტების წინააღმდეგ ბრძოლას. Star Trek-ის სიბნელეში, ასე ქვია JJ Abrams-ის მძაფრსიუჟეტიან სათავგადასავლო 3D ფორმატის ფილმს, რომლის ბიუჯეტი $185 მილიონ შეადგენს. ფილმში Star Trek-ის სიბნელეში მთავარ როლებს Chris Pine, Benedict Cumberbatch და Zoe Saldana ასრულებენ. Сценарზე მუშაობა რომ დაიწყეთ JJ Abrams-თან ერთი შეხედვით სასაცილო უთანხმოება მომივიდა. კატეგორიული უარი განვაცხადე, წელს ზემოთ შიშველი გამოჩენილიყავი ზოგიერთ სცენაში. თუმცა საბოლოოდ შევთანხმდით. ეს ფილმზე მუშაობის პროცესში ერთადერთი აზრთა სხვადასხვაობა იყო. JJ Abrams-ი არაჩვეულებრივი რეჟისორია, მუშაობის პროცესი ძალიან საინტერესო იყო. Режиссёри JJ Абрамси ცნობილია ფილმებით შეუსრულებელი მისია 3, ვარსკვლავური ომები და Star Trek-ი. Star Trek-ის სიბნელეში 2009 წელს გადაღებული Star Trek-ის გაგრძელება არ არის. გვინდოდა კარგი სათავგადასავლო ფილმი შეგვექნა და მოუკიდებელი სიუჟეტი, საკმაოდ რთული და შრომატევადი სამუშაო იყო, მაგრამ ფიქრობ შედეგი ამადგინდა. ფილმის პრემიერა საქართველოში კინოთეატრებში რუსთაველი და აპოლო 16 მაისს შედგება.